ბატონებო და ქალბატონებო, საოცრად პოზიტიური, არაჩვეულებრივი ჩვენი ტალღა მუდამ მარაჯამს. აწდამ არადის დაუგუნის უგუნისამდე ეთერშია და გუგუნებს FM სივრცეზე ტალღაზე, რომელსაც არ დაიდარდო ქვია. დღეს როგორც გითხარით, ზუსტად 1 საათი ამაზე ვღაღადე, ფაქტიურად 1 საათი და 20 წუთი ამ თემაზე ვსაუბრობ. ულამაზესი ხალხი გვყავს, სტუმრად ხალხი, რომლებიც ნამდვილად ყველა თქვენ გულში როგორც კი ჩავარდება, არავითარ შემთხვევაში არ გაუღებთ გულის კარებს და არ გამოუშვებთ გარეთ, მაგრამ ყველაზე მთავარი ის არის, რომ 30 რიცხვში ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში ულამაზესი ქალბატონის, რომელმაც მართლა უდიდესი ეპოქა შექმნა ჩვენს ქართულ ყველანაირ მუსიკაში, მართლა უსაყვარლესი ქალბატონი, ქალი, რომელიც მართლა ჩემთვის ღმერთივით არის. მაცაცო სებისკვერაძის საღამო, შემოქმედებით საღამო იქნება, სადიდებელი საღამო იქნება და დღევანდელ დღეს სტუმრა ზუსტად ქალბატონი მაცაცო სებისკვერაძე გვყავს. როგორ ახარ? გადასარე. უკვე გადასარე. აბა რა. უკვე გადასარე. აბა რა. და როგორ თქვა, თანხლები, არა, თანხლები არ გამოვა. რა ამალით ვარ მოსული? აბა რა. აქეთ მზე, იქეთ არა, არა, იქეთ მზე, აქეთ მთვარე, უკან კიდე მაცაცო. იგი ვარსკვლავი ვარ. აბა რა, ე, რა თქვია? და 30-ში მაგის ამბავი გვექნება ზუსტად, ვიცი მე, უნდა იყოს სადიდებელი. როგორ ახარ, კეთილი ადამიანო? ვცდილობთ, რომ ვიყოთ ძალიან კარგად. გეთყობათ კიდეც, რომ კარგად ახარ და შემართებით, ანუ ვიცი, რომ რეპეტიციიდან მოდიხართ. მოდი რეპეტიციიდან, ანუ აქ მთელი ამბავია. ხო. მივესალმები თქვენს მსმენელს. გიორგი სუხიტაშვილი შემოგიერთა, მეგობრებო. ანუ მთვარე. მთვარე. აგრე რიგად ნუ მიყურებ მთვარე. მოკლედ, როგორი ამბავია, იცი რომ ვახტანგ კახიძე, ბატონო ვახტანგ კახიძე ორკესტრთან ერთად ბევრი ვერსია, ახალი, ანუ სიმღერების ახალი ვერსიებია და ჯერ ქალბატონ მაცაცოს არც კი მოუსმენია ორკესტრა როგორია. ანუ ჩვენ კი მოდივართ რეპეტიციიდან მედანეკა, მაგრამ ქალბატონებმა მეჯერ არ მიშვებენ. მოისმენს ზეგ. ეტა დაღუპულია, თუ თქო ახლა ეს ჩემი მუსიკა არ არის და საერთოდ სამაგიეროდ დავით გერსამია ბზანდება ხშირ-ხშირად ქალბატონებმა მაცაცოს შვილი, რომელიც არამხოლოდ ესწრება ხოლმე, არამედ დიდი წვლილი მიუძღვის იმაში, რომ ეს კონცერტი ზოგადად, ანუ შედგება 30 ნოემბერს ფილარმონიაში, უდიდესი წვლილი მიუძღვის მას. ესე იგი, დათოს მართლა ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, მაგრამ რომ არა მაცაცო, არაფერი არ გამოვიდოდა ნამდვილად. ეხა მითხარით, ნერვიულობთ? რა ვიცი, ისეთი შემსრულებლები მყავს და ისეთი, აი, გარშემო ისეთი ხალხი მყავს შემოკრებილი, რომ ნერვიულობ კი არა, აი, ცაში დაუფრინავ სიხარულით. ესეთ უნდა იყოს, იმიტომ რომ ქართულმა საზოგადოებამ, ქართულმა ხელოვანმა ხალხმა ყველამ იქნება შეკრებილი 30 ნოემბერს, მე თუ მკითხავთ, ხელისგულზე უნდა გატარონ, იმიტომ რომ მართლა უზარმა 83 წლიდან, როდესაც თქვენი შემოქმედებითი საღამოები სადიდებელი სიტყვა ითქვა თქვენიდან გამომდინარე, ეს ახლა ყველამ იცის, ვინც ამ სფეროში არის, იქიდან მოყოლებული არ აძლევთ ქართულ საზოგადოებას იმის საშუალებას, რომ ოდნავ მაინც თქვენი ნაკლოვანება იგრძნოს და ეს ჩემთვის ბედნიერებაა. ასე არ არის? ეს იმის დამსახურებაა, რომ ქალბატონი მაცაცოს მუსიკა და მისი სიმღერები არის საოცრად სახალხო და არ ვიცი, ყოველას გულშიც გერს და აქედან გამომდინარე სწორედ ის, რაზეც საუბრობთ, წყვეტა არაზრს არ იგრძნობა, იმიტომ რომ მაცაცოს სიმღერები ყოველთვის ყველგან იმღერება და იღინება. აქედან გამომდინარე მონატრების საშუალებას არ იძლევა. აბსოლუტურად გეთანხმებით. ძირა, მე ასე ანდერძი მაქ ერთი ძალიან დიდი კაცის ბატონ რეზო ლაღიძესთან მუშაობდი კონსერვატორიაზე და დაამთავრე და ხშირად ესე დამიძახებდა ხოლმე, მოდი ეხა, მოდი შენი პესნები მაჩვენე ეხა, ახალი რა პესნა დაწერე ეხა და აღო თქვენთან როგორ დამჟე რაღაცა დავიწყებდი ხოლმე, დააჯექი ეხლა ჩქარა და მაჩვენე რა პესნა დაწერე და ნუ რაღაცას დაუკრავდი ხოლმე და ეხა აი ეს გავაკეთე, აი ვიფიცებ დათუნას, რაი აი რეზოს ნათქვამია მაცაცო შვილო, აი დაიმახსოვრე ჩემი სიტყვა, აი ეგრე წერე როგორც, აი როგორც წერ, აი ეგრე წერე. ნამდვილი და ნაღდი. აი ეს არის სიმღერა. აი ხარო წერენო ფოკუზნიკურ სიმღერებსო,
აი იმისანა რაღაცისკენ არ გაიხედო იცოდე. აი ეგრე წერე სულო და მე ვასრულებ ამ ანდერს. წერ ქართულ სიმღერას. Absolutely, get a hold of it. Imitoro, Ert Hell, I Erti, Sali Kuritats Romoismino, Sadamianma, a great Mikteba. Rom S. Calvotoni Matsatos, Shedevri, Adam, I'm Sitristam Dula, Armo Merideba. Chemozu Pasabogavax, the Lusta Reclam, Shemming Magram Reclamande, Outsile, Blatch, and Erti, Ormuz Sutiki, the Guaxin, Ubedinere, Sitamebisa, Rutashe with the Doubt Kmet, Calvotoni Matsu, because service queradis, I am Dirishemokmedevit. Zusta Cheni playlistidan, Erti Chemi, Quelaze, Savareli Simrera, Quelazem Tower, Koda Pact. შეიძლება ითქვას დღევანდელი საღამოსი, აი ესეთი წერტილი, რომელიც აი ძახილის ნიშანივით არის, ახალი ვერსია, რომელსაც ჩვენი ნეკა და ჩვენი გიორგი ასრულებენ, აი ეს ახალი ვერსია. ახალი ვერსია, ახლა უყურე აი ამ კონცერტში ჩვენ შემოვიყვანეთ ბევრი ისეთი მომღერალი, რომელიც მღეროდა წლების მანძილზე ჩემს სიმღერებს და მაგრამ აი დიდ კონცერტებზე არ ყოფილან ხოლმე. რაღაცა აი საღამო, მაგრამ ის მომღერლები მე ყოველთვის მიყვარდა და ყოველთვის მომწონდა და ეს და ეს ამ სიმღერას ეხლა ისევ ქარი წაიღებს ირმა გურიელის ლექსია, აი რომელზედაც ეხლა თქვენ გინდათ გამოაცხადოთ. შევიყვანე ჩემი ნეკა, ჩემი გოგო როგორია თამას ვენაცვალი ნეკასების კვერაზე და გიორგი სუხიტაშვილი და სხვათაშორის ძალიან მოუხთა ხმები ერთმანეთს. ამაშია საქმე. ამაშია საქმე. სადიყავით აქამდე, კაცო. ხო და ეხლა აი კარგ ლექს რომ მიკარნახებენ იმით ტელეფონით, ხო? კარგად დაუკვირდები ერთი როგორ მოერგება ამათ. ჩვენთვისაც ძალიან სასიხარულო იყო ეს შემოთავაზება. მიუხედავად და ბევრი ასეთი ახალი სახეები არის ამ კონცერტში და ამით იქნება საინტერესო კიდე. და აი ხა ჩემი ნეკა და გიორგი სიამონები სანამ მოისმენდეთ ალბათ აუცილებლად უნდა აღნიშნოთ ვერსიის ავტორი ბორიკო შხიანი. თითქმის მთელი საღამოს განმავლობაში ბევრი სურპრიზი ელოდება 30-ში მსმენელს და მაყურებელს, მაგრამ ასე ძალიან რადიკალურად სახეცვლილი, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ არც ერთი სიმღერა არ არის, ყველა ინარჩუნებს თავის ჟანრთან სიახლოვეს და არაჩვეულებრივად არის გაორკესტრებული. ეს სიმღერა მე ვფიქრობ ყველაზე ესეთი ყველაზე მეტად სახეცვლილია ამ პროგრამაში და მე ძალიან მომწონს ეს ვერსია, რისთვისაც მადლობა კიდევ ერთხელ ბორიკოს და სუხიტას, რომელმაც ესე არაჩვეულებრივად შეიგრძნო ეს მანერა, რომელშიც ახლა ამ სიმღერას ვასრულებთ და კონცერტზე ალბათ კიდევ უფრო სხვანაირი. რა თქმა უნდა, განსხვავებული იქნება კონცერტზე. სო დათოსეუნები ხოლმე რომ ყველა ჩაწერა და ამთხეს რომ გაციებულიყო. აი ესეც და კიდევაც დაიზრდებიან და მე მომეწონა ძალიან, ანუ იმიტომ რომ ემოციურად მომეწონა, იმიტომ რომ ძალიან მე და ნეკას ქუშინ არ დაგვიწყი ერთად სიმღერა, ბევრი წელია, ძალიან ბევრი წელია მღერით და საერთოდ რომ არ ვხედავდე და ერთად ვღეროდეთ, ანუ მაინც იმ სუნთქვას ხვდები სადა კეთებს ამას, სამხელას სუნთქვა აქვს და სადამდე მოყვება, სადამდე არ უნდა, აი ყველაფერი იმდენად ორგანული გახდა და რა თქმა უნდა ეს მუსიკა რომელიც არის ჩვენი ზოგან ქალბატონო მასაც რომ ახსენა ვახტანგ კახიძის ხელმძღვანელობით ორკესტრი ჯანსუ კახიძის სახელობის და ის სიმღერები რომელიც ბევრი წლის წინ ამ დარბაზში უკვე ანუ ჯანსუ კახიძის დირიჟორობით გაჟღერდა ჩემთვის იყო სწორედ მაშინ როგორც მსმენელის პატარა ვიყავი შეხება ქალბატონო მასაცოს ანუ ამ მუსიკასთან და ეს იყო ჩემთვის აი აღმოჩენა და გოგი და ეკა და აი საოცრება იყო ეს. ხო და ეხა რამ წარმოიდგინეთ აი ჩვენი თაობისთვის, აი მართლა გულწრფელად ვამბობ, რამხელა ემოცია ეს მოგონება, რომელიც ამ პროექტიდან პირველად იყო სიმღერა ჯანსუ კახიძის, ეს არაჩვეულებრივი პროექტი ხო მართლა ხუთჯერ ვყავარდა და ჩემს წაყვანილი და რაღაც არანორმალურად დეტალურად მახსოვს ყველაფერი. ყველა კონცერტზე დავიდი. მაცაცოს ეს სამი სიმღერა იყო ჩემი. აბა ახლა ისეთი კომპოზიტორების სიმღერები ქონდა, მე ახლა არ ვიყავე ხო იმ ხელა კომპოზიტორი და სამი სიმღერა ჩემი აი სამი მარგალიტი ეკა მოვიდა და მეუბნება მაცაცო ეს ჩვენ კი არ გვითქვია რომ პირდაპირ გითხრა ჯანომო რომ
აი მასაცო სიმღერებს რომ ღერიხარ თქვენ აი აი სიმღერებიო უნდა გავაკეთოთ და ძალიან კარგ ხელზე გაკეთეთ და მაშინ ეს სიმღერები და დაგესრებოდი ყველა კონცერტს ყველა კონცერტზე ესრებოდი ამიტომ ჩვენი თაობისთვის განსაკუთრებული ემოციაა ბატონ ბატონსთან მუშაობა თბილისის სიმფონიურ ორკესტრთან ისი ბედნიერებაც მე და გიორგის უკვე 2015 წლიდან გვაქვს რა ფაქტიურად ყოველთვიურად მაინც და ეს ყველაფერი ერთად თავმოყრილი ეს უზარმაზარი ემოცია ჩვენთვის ძალიან ძვირფასია და დარწმუნებული ვარ რომ ნამდვილი ქართული სიმღერიზე იქნება ამას არ ვამბობ იმიტომ რომ დღეს ქალბატონმა ცეს გვერდით შეხედვართ დარწმუნებული ვარ რომ ყველა ისე ისე ამონებს რომ ამ კონცერტს აუცილებლად გავიმეორებთ მით უმეტეს რომ ბილეთები ელვისის სტრაფით გაიყიდა ნამდვილად გავიმეორებთ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ჩემო ძვირფასებო იმისათვის რომ ჩვენთან მოხვედით აპლოდისმენტები თქვენ